Arda sakerat vasmis. Anu rata uchestra aris is mizezebe vis gamot fast uchestra. Itura samartliani katsia aratsholebi didi siketis mandarebelia. Qelazian gamorcheulia. Tavisi sakcielit vinmem damisakhelos ert misgavsi soplioshi ratsa masar gaketebs. Erti damisakhelebda mashin getmitroi cheulebrebia. Ar aris cheulebrebia katsia. Განსაკუთრებული კაცი. ამიტომ გადადო თავიდან, ყველაფერია, ყველაფერია. და ხალხისთვის დაიწყო ზურნვა. Რა ნაწილობრივ რასაც აკეთებდა, ის კიდე არებო, იმიტომ რომ ხედავს, რომ ქვეყანას ზურმომარეობა ჩია და უნდა რომ უშვებს. ამიტომ გასაგები, ხალხატაგურობა თქვენ? Მე ვთვლი, რომ სოფლიოში უნიკალური ერთადერთი პიროვნება, ერთადერთი, ამათ უნდა ჩეულებრივი კაცი იყოს ისეთივე როგორც ჩვენ ვართ. ეგ არ არის ჩეულებრივი. ეს არის არაჩვეულებრივი პიროვნება.